ქართული ოცნების გარდა სხვა პარტიებსაც რომ ყავდეთ კანდიდატი, თქვენ მისცემდით ხმას? კი, მისცემდა. აი, მე სხვა არავინ არ არის, ერთი ეგ არის. ო და რა, ერთი კაც. ისევე ერთი გენადი ბოლქვაძე არის და სხვა. ამჟამინდელი კანდიდატი ვინც არის, არის უფრო ენერგიული და უფრო კაი პიროვნება რა, ასე ვთქვა და სხვა არ მეგულება რა ისეთი სიმართლე გითხრა. ვიცი, მარდო გენადეს, ძალიან კარგი პიჭია, აქაური პიჭია, ყველანაირად ძალიან კარგი, არის კმაყოფილი ვართ, ძალიან კარგი პიჭია. გარმებიც დაარიგეს, ძალიან დიდი ბადი ვიქცეს. ასე ვართ ძალიან ყველაზე. ნებისმიერ სხვას მიცემ. ნებისმიერ, რა ოცნება საერთოდ უნდა მოშორდეს საქოურობას, რა, რა უნდა ოცნება. არა, გენასო, ადგილობრივი კაცია და მას მენაცვალა ყველაფერში. გაიგებს აბასლუს ყველაზე. სასაცოცხლოა. შეიძლება არ გაიგებს გენასო. ავიც ასეთი სიმედი არ ამაგდა, რავიც, ვის მიცემდი ხმას მეცარიჩი. და მე მაგბიჩვის ვირჩევა. მოაბავს თავს რაღაცას, ხალხისთვის იზრუნებს და მოაბავს თავს.